ფიქრი მართავს ადამიანს. მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზრონო იმისთვის, რომ იარსებო. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამიერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობის მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია. ჩვენი საავტორო გადაცემის დღე. დიდი მადლობა ვინც ერთგულად თვალსადევნებს ჩვენს გადაცემას. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ძალიან აქტუალურ და საინტერესო საკითხებზე, რომელიც საზოგადოებისთვის უფრო საინტერესოც არის და ბევრ კითხვაზე იქნება პასუხი გაცემული. დღეს ჩვენი სტუმარია ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი, საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილი ადამიანი, რომელზეც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც რომ შეუცნობელია გზანი, უფლისანი ადამიანი, რომელიც 90-იან წლებში წლების მანძილზე ქმნიდა პოლიტიკურ ამინს, ადამიანი, რომელზეც პრაქტიკულად სხვა დანარჩენ პოლიტიკურ მოღვაწეებთან ერთად მის მხრებზე იდგა ჩვენი ქვეყნის სამომავლო ბედი. დღეს ის არის საინტერესო მისაბაძი, სამაგალითო სასულიერო პირი ერისკაცობაში, სანდრო კავსაძე, დღეს კი სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის ღვთის მსახური არქიმანდრიტი ილია, დამლოცით მამა ილია, და თამამად შემიძლია ვთქვა, ეს ერთგვარი კომპლიმენტი იქნება პირადად ჩემთვის, რომ თქვენ არც ერთ გადაცემაში არ დადიხართ, მაგრამ მე თქვენ უარი ვერ მითხარით და დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი ბრძანდებით, რაც ჩვენთვის სასიხარულო ფაქტია და დიდი მადლობა ამ სიყვარულისთვის და მეგობრობისთვის. მადლობა თქვენ, გაიხარეთ, იცოცხლეთ. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და გაგახაროთ. თქვენ თვითონ ღვთისმსახური ხართ, დეკანოზი ხართ და თქვენ თვითონ მსახურებთ სვეტიცხოვლში. სვეტიცხოვლი ქართველი კაცისათვის არ არის უბრალოდ ეკლესია, არ არის უბრალოდ ლოცვა. სვეტიცხოვლი ძალიან დიდი სიმდიდრეა. სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ იმ ათეისტურ წლებშიც კი სვეტიცხოვლი იყო შუქურა და ნიშანი ქართველი კაცისათვის. არ არსებობდა სტუმარი, რომ სვეტიცხოვლში არ მიგეყვარა. არ არსებობდა ადამიანი, რომ არ ჩანს. შენ რომ არ ვისულიყავი, რომ არ შეგესწავლა სვეტიცხოვლი. ასე რომ მადლობა თქვენ. რაც შეეხება იმას, რომ მე სხვაგან მონაწილეობას არ ვიღებ, იცით, თქვენ ვერ ჩაგთვალეთ მე სხვაგან და სხვათ. დიდი მადლობა ამისთვის. სიამოვნებით მინდა თქვენთან ერთად ვიყო, ვისაუბრო, ჩვენ ხალხს ვისაუბრო. მით უმეტეს ეს ისეთი პერიოდია, რომ მართალი გითხრათ, გამეხარდა კიდეც, რომ მომიწვიეთ. დიდი მადლობა მამა. ეს ამონაკი კიდეც, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩემს აზრს გამოვთქვა, იმიტომ რომ ბევრი რამ ვნახეთ ამ წლებში და ჩემს პოზიციასაც საინტერესო იქნება თქვენი აზრი, რა თქმა უნდა, ყოველთვის. მადლობა თქვენ, ყველაფერს. მამა ილია, როგორი იყო ის ჩანაფიქრი თუ გადაწყვეტილება, რომელიც თქვენ მიიღეთ და რამდენად რთული იყო ის გზა პოლიტიკოსობიდან ბერობამდე? ისეთი კითხვა ეს, ცოტა აზნელია, ამაზე ცალსახა პასუხი გავცე. მაგრამ ჩემთვის პირადად, პიროვნულად ხსნა იყო ეს. მე წამოვედი პოლიტიკოსობიდან, ხშირად მეტყვიან ხოლმე, ნუ ამბობ, განსაკუთრებით მორწმუნე ადამიანები მეუბნებენ, მაგრამ მას შემდეგ, რაც ჩემი მეუღლე გარდაიცვალა, მართალი გითხრათ, ადგილი ვერ ვნახე მე ჩემს ირგვლივ, აი მთელი წელი ვიწვალე ამაზე. ერთადერთი ეკლესიამ მიმიზიდა და შეავსო აი ძალიან დიდი სულიერი დანაკლისი, რაც მე მქონდა მაშინ. ეკლესია სამესათვის დიდი მადლობა და იმ ადამიანებს და იმ მეგობრებს, რომლებმაც უბრალოდ მიმიყვანეს, რომ ეს შეიძლება იყოს შენთვის ხსნაო. და მადლობა უფალს, რომ ნამდვილად ხსნა იყო ეს. რომელ წელს მოხდა ეს ფაქტი? ეს იყო 2010 წელი, 2009 წელს გარდაიცვალა მეუღლე. ერთი წელი ვიწვალეთ და უკვე 2010 წელს მე ვიყავი ძალიან კარგ მონასტერში, სხვათაშორის არის ასეთი მონასტერი საბურთალოზე, ტელევიზიის უკან ხილიანის ქუჩაზე. მამა
ელისე იყო იქ, მაშინ წინამძღვარის ყოფილი, აგრეთვე ფიზიკოსია, მეცნიერებათა დოქტორი. მან ჩვენ თავი დროზე კომკავშირში საქმიანობდით ერთად და მიმეწვია და იქ გავხდი პირველად მორჩილი. ხოლო შემდეგ მარტყოფში აღმკვეცეს ბერად. ისე რომ მადლობა უფალს ამისათვის. მამა ილია, დღევანდელი გადასახედიდან თქვენს პოლიტიკურ მოღვაწეობას როგორ შეაფასებდით და გულწრფელები რომ ვიყოთ და შენდობას გთხოვთ ამ კითხვისთვის, იყო თუ არა ისეთი ნაბიჯები, რომელსაც დღეს შეცდომად თვლით და ესეც ერთგვარი ინსპირაცია იმისათვის, რომ თქვენი სულიერი ცხოვრების გზაზე გარკვეულწილად ესეც შეინანოთ? მე უნდა გითხრათ, რომ არ არსებობს ლიტურგია, რომელსაც მე ვატარებ და თქვენიც მე ხშირად ვატარებ ძალიან. თითქმის ყოველ დღე. რომ მე არ თხოვო უფალს შენდობა. სხვათა შორის ძალიან კარგი ღვთისმსახურია და ხელმძღვანელია ეკლესიისა, წინამძღვარია ეკლესიისა მარტყოფში მამა ბენიამინი. დიახ. იქ აღვიკვეცე ბერად და აი პირველად სერიოზული ახსარებები რომ დავიწყე, მე ბევრი რამ იქ ვთქვი ჩემი შეცდომებიდანაც და შეცოდებებიდან უფრო სწორად. იმდენად რომ ბოლოს მითხრა რომ მამაო თქვენ არ იკეკულცოთო მაგ აღიარებით და მიტევების თხოვნითო, თქვენო უკვე მოიხსენეთ ესო და მოიხსენეთ ეხლა იღვაწეთ იმისათვის რომ დააგროვოთ ახალი რამო და ძალიან მესიამოვნა. თუმცა ის შეცდომები არ მე შემიძლია ახლა გითხრა თქვენ შეიძლება თქვენთვის საინტერესო იყოს და მოსახლეობისთვისაც საინტერესო იყოს. მე ახლა ძალიან განვიცდი და ახლა მინდა სწორედ ამ საკითხზე მოუწოდო ადამიანებს, ხშირად ვამბობ ხოლმე ჩემი შეხვედრების დროს ტაძარში. არ უნდა მომხდარიყო 90-იან წლებში ის, რაც მოხდა. რას გულისხმობთ კონკრეტულად? დაპირისპირება ერისა. ერისა ადამიანების, ერთი ქვეყნის მოქალაქეების, ერთმანეთისადმი იარაღი დაპირისპირება არ უნდა მომხდარიყო. ეხლა შეიძლება რომ დავიდე და განვიხილოთ საქმე, მე ვიღაცა გავამტკუნო და ვიღაცა მე გავამტკუნო არგუმენტებით. მაგრამ მე მაქვს ერთი ასეთი შეფასების ასეთი კრიტერიუმი. ვთქვათ, შეცდენ ის ახლად მოსული ახალგაზრდები. ახალი ენერგიით, ახალი ხედვით, ახალი რამ ხდებოდა. ჩვენ მაინც ძველიდან მოვდიოდ და საკმაოდ მძიმე ტვირთი ჰქონდა. ეხლა იცით თქვენ ბოლშევიკური მოძრაობა, ეს ყველაფერი რევოლუცია. ჩვენთან კი არა, საფრანგეთის რევოლუცია იყო, საშინელება ადამიანების კლით მოვიდნენ ადამიანები ხელისუფლებაში. ეს ბუნებრივია და ამ იმით რომ მოდიხარ ასეთი ტვირთით, ძალიან ფრთხილად უნდა იყო. შეიძლება შეცდენ ისინი. ჩვენ არ უნდა დავპირისპირდეთ. მე პირადად, მე არავისზე არ ვამბობ, არც ერთ ხელმძღვანელზე. მე პირადად უნდა მეთქვა უარი. მაგრამ მე აქტიურად ჩავები ბაშინობაში. როგორ გაბედეს, როგორ და მართალია იარაღი ხელში არ ამიღე და მოუწოდებდი რომ იარაღი არ უნდა იყოთ, მაგრამ ხო და თუმცა ხელი არ შეუშალე და პილატე პონტელივით ალბათ. დიახ, ხელები დავიბანე თითქოს, მაგრამ მე მთავარი მომრიგებელიც გავხდი იქაც და აფხაზეთის საკითხშიც. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. უნდა გვახსოვდეს რომ რა თქმა უნდა აზრი უამრავი უნდა იყოს. ეხლა ამობენ ნაცები, აქ ოცნების ხალხი, აქ სხვა პარტიის ხალხი. რო ერთმან უკნას რომ საქართველოსში იყოს ერთპარტიულობა და ერთი ხალხი იყო, ეს უკვე. არ ვარ იმ ერთპარტიულობაშიც რომ გითხრათ, უამრავი ჯგუფი იყო. ეხლა პარტიის სახელები არ ერქვა თორე. ერთი 10 15 პოლიტიკური მიმართულება ყოველთვის იყო, ყველგან ყოველას თავისი ხაზი მიყავდა. ეს იყო ყოველთვის. ამიტომ ამისი აგზალო არ შეიძლება პირიქით მიეცი თავისუფლება და აზრის ქოს ტრათ ნუ მოეკიდე. თქვას იმას იზასრი კონდეს. ნუ გალანცხო. და რაც მთავარია, შური და სიძულვილი დატოვე და ადამიანებს ესაუბრე, თუ არ გიყვარს, თუ არ გიყვარს, ისე მაინც რომ სიძულვილს ნუ გამოაჩენ შენ ამ ადამიანების მიმართ. არ დააპირისპირო შენს გამო მოუწოდე ყოველთვის შენს მომხრეებს რომ იმის მომხრეებს ნუ უპირისპირდები, ნუ ლანძღავ, იმიტომ რომ ლანძღვიდან დაპირისპირებამდე და იარაღამდე ძალიან პატარა მანძილია. აი ეს უნდა როგორმე გავთავისუფლდეთ ბოღმისაგან. აი ბოღმა და სიძულვილი უნდა მოიცილოთ. და ყველას მე მაგალითად მიმაჩნია ეკლესიამ დღეს სწორედ ამაზე უნდა მიუთითოს. მე ყოველ ვთხოვ ყველას რომ როგორმე თქვას იმან რას უნდა გაატარე, თუ მართლა შენ უფრო კარგი ხარ, შენ დაუთმე. და დამთავრდება ამითი. ჩვენ კი ეკლესიამ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმისაც რომ აი ხელისუფლებაში მოვიდნენ ის ძალები რომელსაც შეუძლიათ რომ შეუნდონ ადამიანებს. გახსოვთ, მე არ ვიცი, ძალიან დიდ პატივს ამ ადამიანებს, რომლებიც ამბობდნენ კოჰაბიტაციასთან, არ უნდა ყოფილიყო კოჰაბიტაცია. რა არის კოჰაბიტაცია ქართულად?
ერთმანეთთან თანადგომა, თანამშრომლობა, ხო? შეიძლება ადამიანს უთხრა, ხელისუფალს უთხრა, რომ თანამშრომლობა არ უნდა დაგეწყო. პირიქით, ეს მე მგონი სწორინაბიჯი იყო. არა, ისე შეიძლება უთხრა, რომ ასეთი არასწორი თანამშრომლობა შეიძლება, როგორ შეიძლება ეს უთხრა? მთავარი არის, რომ სამართალმა გაიმარჯვა, სამართალი უნდა იყოს. მთავარი არის, რომ აგრძნობიო, ვისაც შეეშალა. და ნუ დაუწყებ კირკიც, იმიტომ რომ სხვანაირად საზოგადოება არა ეწყობა, ვინც სამართლის ისტორია იცის, ის გეტყვით თქვენ, რომ სოფლიო მოვიდა აი ამ ნიშზე, ვიდრე ქრისტე იქნებოდა. სისხლის სისხლის წილ, თვალი თვალის წილ. ძველ აღთქმაში. დიახ, და მოდიხარ, ასე მოდიხარ და არა მარტო ძველ, საერთოდ საფუძველი იყო ესა საზოგადოებრივ ურთიერთობებში. სამართლებრივი ურთიერთობა იყო, სამართალი, დიდი სამართალი. მაგრამ ეს სამართალი მშვიდობას არ აყალიბებდა, იმიტომ რომ სისხლისე იყო დაფუძნებული. ქრისტე მოვიდა და ჩვენ აგვიყვანა რამდენი ნაბიჯით მაღლა და გვითხრა რომ არა სისხლის სისხლის წილ, არამედ შეიყვარე მტერი შენიო. Ну, гуни амит ყველაფერი ნათქვა მე და თვითონ თავისი ქმედებებით сахарებაში მე ვიცი რომ დრო ცოტა ნაკლები გაქვს და ამიტომ აღარ გავაგრძელებ. ბევრი კითხები მინდა დასვა და ამიტომ ვთქვათ რომ აი გვახსოვდეს რომ ეს არის ქრისტიანის ძირითადი მოწოდება. უნდა იყოს მოწინააღმდეგე. იყოს მტერი შენ უჩვენე შენი მაგალითი. შენ დადექი იმ პოზიციაში, იმიტომ რომ ვინ არის მოყარე და მტერი ჩემთან საქართველოსში. თქვენ შეიძლება გახდეთ ჩემი მტერი. თქვენ შეიძლება აქ ირგვლივ მყოფები შეიძლება გახდეთ. ჩვენ ეს ერთმანეთის წრები ვართ. საქართველოსში მკვლელობების 60-70% ხდებოდა უახლოეს ადამიანებს შორის, მეზობლებს, ნათესავებს, ბიძაშვილებს ასე შემდეგ შორის. დღევანდელი გადასახედიდან მამა ილია შეგეძლოთ თუ არა უფრო მეტად რომ მოგენდომებინათ თავის დროზე იგივე აფხაზეთის ტრაგედია, იგივე სამაჩაბლოს ტრაგედია, 9 აპრილის ტრაგედია აგვეცილებინა თავიდან და სხვა მიმართულებით ასულიყო მოვლენები. კი, საქართველოში ისეთი განწყობები გვაქვს, შეიძლებოდა ეს გაკეთებულიყო ცოტა უფრო აზრიანად რომ გვემუშავა ჩვენ ყოველს პრინციპულები რო ყოფილი. ცოტა ემოცია მხომარა. ემოცია მას ამპარტავნებამაც უფრო მეტმა ეს გადაფასებამ ჩვენი თავისა. იმიტომ რომ რაც მოხდა აზერბაიჯანში და სომხეთში ჩვენ უკვე ვიცოდით. ცხინვალში არ უნდა მომხდარიყო ესა. ცხინვალის საკითხი მე ცხინვალში დავიწყე, სწორედ სპეციალურად გამაგზავნეს მაშინ გორში ხელმძღვანელად იმ რეგიონის რომ როგორმე აგვეცილებია ეს კონფლიქტი. იქ არ უნდა დაგვეწყო. კარგი, დავიწყეთ იქაც. რაღაცა მოხდა. ჩვენ დავიწყეთ თუ სხვამ დაიწყო ამას მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში მოხდა. ვერავიცილეთ თავიდან. ცხინვალის შემდეგ ცხინვალი მივიყვანეთ რაღაცა მამდე იცით რომ ჩვენ შეგვეძლო უკვე გაგვეშვა, ჯარი გაუშვით იქიდან, ვერფრენების ნაწილი გაუშვით, მაგრამ იქ მაინც ვიცოდით გამოცდილება ქონდა და ჩაკეტილი იყო ეს ცხინვალი კავკასიაში. აფხაზეთში რა თქმა უნდა არ უნდა ყოფილიყო ეს ამბავი. მე ხშირად მეუბნებიან, ადრე ვამბობდი ხან მაკრიტიკებენ ხან არა, მაგრამ მე ვფიქრობ აფხაზეთშიც არ უნდა შესულიყო ჯარი. მაშინ ეს ხომ ხელოვნური იყო მამაი. მაშინ ყოფილიობაში ვიყავი მე. ვისთანაც ვიყავი რა მეშველობა აქ ყოფილიობაში ვიყავი, სწორედ აფხაზეთის ტერიტორიაზე ვიყავი. სწორედ მაღლა მთაში ვიყავი. მაშინ რა თანამდებობას ფლობდი? ვიცე პრემიერი ვიყავი, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე. და მოვიდნენ იქ თავზე მდგომები, ვინცგან კარგი ახალგაზრდები იყვნენ, სხვა შორის ყველასთან ძალიან კარგი კონტაქტი, ეხლა დღესაც კარგი კონტაქტი მაქვს ამ ადამიანებთან, იმიტომ რომ ჩვენ გადავხედეთ ყველაფერს და მივედით იმ დასკვნამდე, რომ არ უნდა ყოფილიყო ეს ამბავი, არ უნდა მომხდარიყო დაპირისპირება. მაშინდელი გავახსენე მე, ერთ მხარეს უხარო და ახოშეს და შევარდნაძე, ხოშიასტინე შევარდნაძე, ჯარი შეიყვანეს, შევარდნაძე კი არ შეასტინეს, კი არ აიძულეს, საქართველო გახლიჩეს. ეხლა მეუბნებიან, არა არ შეიძლებოდა იქ რუსეთს უნდოდა და მაგას ვერავიცილებდით, როგორ ვერავიცილებდით? ავიცილებდით. ჩვენ რომ გდომებოდა, ჩვენ რომ პრინციპულები ვყოფილიყავით, რა თქმა უნდა, ავიცილებდით. იქ სხვა გზებიც არსებობდა, სხვა საშუალებაც იყო. მე ისეთ ხომ გეუბნებით, აი როგორ თანამდებობის პირი იქ სადაც ვიყავი და ვინც იცის. მე ხლა ხანდახან კი ვთხოვ უფალს შენდობას. მაგრამ ალბათ ამდა წამოვსულიყავი, ანდა იქ უნდა ისე ყოფილიყავი, რომ ის მაინც გაგეკეთებია, რაც გასაკეთებელი იყო, ვერ გავაკეთე. ეთყობა ან განათლება, ან განწყობა, ან ძალა არის. ან იქნებ ღმერთთან იმ დროს იმ დონის დამოკიდებულება არ ქონდა რაცა. თუმცა უფალი მეხმარებოდა ყოველთვის. ისეთი მდგომარეობიდან გამოვედი, მე მანქანიდან რომ გადმოვედი, როდესაც თავს დამესხენ ჩხოროწყუსა და წალეჯიხაშორის, შეიძლება თქვენ ეს ტერიტორია იყოს. წალეჯიხიდან გადიხართ და ჩხოროწყუში შედიხართ. აი იქ დაიწყეს სროლა, 25 კაცი ისრო და რომ დაამთავრეს სროლა, რომ შეხვედე მანქანას და გამოვედი,
ვიფიქრე რომ უფალი ჩემთან არის ნამდვილად თუ და გამზადებდა თბერვებისთვის. შესაძლებელია, იმიტომ რომ მე უკვე სულ სხვა განწყობით გადმოვედი. მამა ილია, მე წარმოშობით ვარ წალენჯიხიდან და შემთხვევით არ ახსენეთ თქვენ წალენჯიხა ჩხოროწყოს მაგისტრალი. ჩემი ბავშვობა პრაქტიკულად მხედრიონელებმა დახვრიტეს და მას მერე ჩვენი ბავშვობა არ ქონია, გადაგვიწვეს სკოლა ინტერნატი, ცეცხლი წაუკიდეს სახლებს, პრაქტიკულად ქუჩაში მიცვალებულები ესვენა და იმის უფლებაც არ ქონდათ ჭერის უფლებს რომ დაეტირათ, რადგან დათარეშობდნენ მხედრიონელები როგორც მონღოლები. ეს კადრები მიუხედავად იმისა რომ წლები გავიდა უკვე სასულიერო პირიც გავხდი არასდროს არ წაიშალა ჩემი მეხსიერებიდან და პირიქით უფრო და უფრო მეტად მაქვს პროტესტის გრძნობაც და მიმყარდება უფრო მეტი მძაფრი განცდა იმისა რომ თავის დროზე არ ჩვენმა მამული შვილებმა სამეგრელოში არც ცენტრალური ხელისუფლებიდან ადამიანებმა არ იზრუნეს ჩვენზე და პრაქტიკულად ბედის ამარად მიგვატოვეს. რატომ მოხდა ისე რომ არავინ არ დაინდო იმ დროს სამეგრელო და ცეცხლის ალში იყო გახვეული? ხო, ეგ კითხვა რა ისიც დაამთავრეთ, არასწორი არის მე მგონი. სამეგრელოს დანდობაზე არ არის საქმე. მაგრამ ის რაც მოყევით ყველაფერი, ის აბსოლუტურად გეთანხმებით მაგაში. იქაც მე მივდიოდი რატომ? ჩემი ტყვეობის ჩემი ტყვეობა რამაც გამოიწვია. წავედი იმის გამო რომ დამირეკეს და მითხრეს რომ საშინელ მდგომარეობაშია ჯაბა და მისი ხალხი. ჯაბა და მისი ხალხი სახელმწიფოს წარმოადგენენ. რა თქმა უნდა. იქ მაშინ ასე იყო. მეორე მხარე იყო ოპოზიცია, რომელიც იარაღის შეიარაღებული იყო. უკვე შევიწროვებულები იყვნენ. თუმცა ცილის წამება იყო, მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, გეთანხმები. აძარში რომ თითქოს იარაღი ინახებოდა, შეიძლება ყოფილიყო კიდე. შეიძლება არ ყოფილიყო. ამას იცით, ნუ მე ამ დეტალებს აღარ ვწდები, იმიტომ რომ ყოფილიყო. იყო ტაძარში ეს იარაღი. იმ პერიოდში ტაძარიც და გარეთაც იქ ლაპარაკი არა, ეს ყველაფერი თუ დავიწყებთ საუბარს, იქნება სიყალბე. რეალურად შეიძლება ყოფილიყო, მე არ გამორიცხავ. მაგრამ თავარი ის არის, რომ ჩვენ მე რატომ ვამბობ? როდესაც სახელმწიფოში ერთ-ერთი სამოქალაქო ომი იწყება, ყველაზე მძიმე ომია ესა, ყველაზე საზიზღარი ომია, ყველაზე დაუნდობელი ომია, სამოქალაქო ომი. ერთ სახელმწიფოში ერთიერის ადამიანები, ერთი ოჯახიშვილები, ერთ სოფელში მცხოვრები ადამიანები ერთმანეთთან დაპირისპირებულები, ხო? ეს აი ეს არის ყველაზე საშიში ამ თემაში და მე ვამბობ დღესაც უნდა გავითვალისწინოთ ეს იმის გამო რომ არ მოხდეს დაპირისპირება. ერთ ეპიზოდს მოგიყვებით მე თქვენ? აი ჩვენ როგორც ესაც ამინისტის გამოცხადება გვინდოდა ხელისუფლებაში მოვედით. მაშინ შევარდნაძე მითხრა, როგორი აზრი გაქოდა? მოდი წადი შეხვდი პატიმრებს, აი დაპატიმრებულები რომ არიანო, ზოგი ეს არის, ზოგი ის არის, ზოგი ზვიად ეგრეთ წოდებულ ზვიადისტებს. ზვიადის ახლა ვიხსენიებ და ძალიან დიდი პატივისცემით ვიხსენიებ, ხო, შორს არა იმიტომ რომ ეს იყო ერთი პერიოდი მართვისა და ურთიერთობაც ქონდა გარკვეული, კარგიც და ცუდიც. და როდესაც ჩამოვიარეთ, ერთ საყანში შევედი ციხეში და პატიმარს ველაპარაკები, საიდან ხარ? ზუგდიდიდან. ზუგდიდის რაიონიდან, ზუგდიდისა და წალენჯიხას ხელს არ სოფელი არის კორცხელია. ხო, კორცხელი. დიახ. ხო. არ ვიცი, მე მგონი სოფელი იყო რისთვის? მკვლელობისათვის და მკვლელს არ ჩანს. მკვლელს არ გავს ეს კაცი. მე ვუთხე, როგორ მოკალი კაცი თქო? რა მოკალიო? მოვიდაო ჩემთანო? ჩევარდნაძისტი იყო? და მითხრა, ახლა ხომ მოგეღებათ ბოლო? მე ვუთხე, რატომ მომეღება ბოლო? იმიტომ რომ ჩვენ გვიმარჯვეთო. გვიმარჯვეთ და მერე რო გვიმარჯვეთო. რაღაცა მითხრა, შემაგინეო, ლაფატკა მქონდაო, რუს ვაკეთებდი სარწყავსო. მოუქნიე და მოხვდა თავში და მოკვდაო. 14 წელი ქონდა მისჯილი. რა თქმა უნდა, მაშინ მოახსენე იმას ბატონ ედვარდს და ძალიან სწრაფად მივიღე ჩვენ მაშინ გადაწყვეტილება შეწყალების შესახებ უამრავი ჩვენი. ადამიანი ვისაც მძიმე დანაშაული ქონდა ჩადენილი, სწორედ არა კრიმინალური, არამედ აი ასეთი საკითხი. შემთხვევითი დანაშაულები. ესეთი შემდობას გთხოვთ мама ილია, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, ესე უცებ გვეწურება საეთერო დრო, თუმცა რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ ისევ დაბრუნდებით. ფიქრი მართავს ადამიანს. მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იესრულო იმისთვის რომ იარსებო ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე ამერიდან მე მამა პეტრე კოლხი
ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, მოგესალმებით საინტერესო სტუმართან ერთად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მამა ილია კავსაძეს, რომელიც ბრძანდება სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის არქიმანდრიტი. მამა ილია, უამრავი კითხვები მინდა დაგისვათ, მაგრამ იმდენად საინტერესოდ საუბრობთ, რომ მიჭირს ხოლმე მომდევნო კითხვის დასმა, რომ აზრი არ გავწყვიტო, თუმცა ამ კითხვების გარეშე არ მინდა რომ დღეს საეთერო ეთერი სადრო ამოგვეწოროს. ჩემთვის ყველაზე მტკივნეული პერიოდიც, ყველაზე მტკივნეული მოვლენა, რაც მოხდა 80-იანი წლებიდან დღემდე მოყოლებული, ყოველთვის მახსენდება და ყოველთვის რაღაც პროტესტის მიჩნდება საზოგადოების მიმართ და განსაკუთრებით იმ მთავრობის მიმართ, რომლის ერთ-ერთი წევრი თქვენ ბრძანდებოდით. და ეს კითხვა ეხება თვითფრინავის ბიჭებს, ეგრეთ წოდებულ თვითფრინავის საქმეს. მაშინ ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანი შეეწირა ამ ერთგვარ ახირებას. ჩვენ შეიძლება აბსოლუტურად სხვადასხვა კუთხით მიუდგეთ ახალგაზრდა იდეალისტი მსახიობების თუ სხვადასხვა ადამიანების იმ წამოწყებას, რომელიც პრაქტიკულად ტრაგიკულად დამთავრდა და დღემდე ძალიან მტკივნეული ამ საკითხის გახსენება. თუმცა ყველაზე მტკივნეული ჩემთვის არის ის, რომ საკუთარმა ერმა, გარკვეულწილად ალბათ ეკლესიამაც, მოდი ესე გულწრფელები ვიყოთ და უფრო უპრიანი იქნება თუ ასე ვიტყვით, ვერ დაიცვა თუ ვერ შეინარჩუნა მამა თეოდორე ჩიხლაძის სიცოცხლე და მას სასჯელის უმაღლესი სუდმა დახვრეტა მიუსაჯა. როგორ ფიქრობთ, ეს ცოტა უკიდურესი გადაწყვეტილება ხომ არ იყო და ამის აცდენა ხომ შეიძლებოდა თავიდან? მამა, მე მიდაგითრა თქვენ, ამას წინ უძღოდა რამოდენიმე ფაქტი. რამოდენიმე სუხუმის ფაქტი იყო, თვითმფრინავების გადაცემის ფაქტი იყო, არამარტო საქართველოს საბჭოთა კავშირში, მთლიანად. და გარკვეულად დაძაბა სიტუაცია და ამ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა ძალიან სერიოზულად დაიწყო. რაც შეეხება ამ ფაქტს, ჩემდა სამწუხაროდ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა უშუალოდ, მე მაშინ სხვა ცენტრალურ კომიტეტში ვიყავი განყოფილების გამგე, მაღალი რანგია, ეს ძალიან მაღალი რანგი იყო იმ წყობაში, შემეძლო რა თქმა უნდა ჩარევაც, მისვლაც, საკითხი დაყენებაც და ისიც ვიცი რა მოძრაობა იყო, განცხადებების დაწერა და როგორ განიხილეს, მაგრამ უნდა გითხრათ, ჩვენმა ერთმა დელმა, დეკანოზმა პაიჭაძემ, შესანიშნავი თქვენი ციგნი გამოცემა, შესანიშნავი კაცი, სწორედ ციგნის გამოცემა რომ უნდა და უნდა საქმეების გაცნობა და მე დაიმან ერთად ვნახეთ, მოკლედ ეს საქმე არქივში. მე ვფიქრობდი, რომ ვიცოდი ეს საქმე. ვიცოდი ინფორმაციული წყაროების საშუალებით, იმიტომ რომ არ ჩამიხედია კონკრეტულ საქმეში, რა არც მეხებოდა. და ის რაც მოხდა თვითმფრინავის გადაცემა თავისთავად დანაშაულია, მაგრამ რაც შეეხება მგვდელს, აბსოლუტურად დანაშაულია. ხვალაც ზეგაც და უკვე რამდენჯერმე უფალს თხოვე ეს რამათქმევია როდისმე, რომ როგორ არავით არის დანაშაულის შემადგენლობა კი არა პირიქით აფთხილებდა ამ ბავშვებს. მე გარჩაედი ეს არ გაეკეთებინათ. ვნახე ეს საქმე. ვნახე დაკითხვა და ეხლა ის მექანიზმის ვნახე, რამ გამოიწვია ეს. პრაქტიკულად საქართველოს გამომძიებლებს ეს საქმე არ გამომძიებიათ. აქ პირველივე დღიდან ჩართული იყო უშიშროების საკავშირო სამსახურის გამომძიებელი და თვითონ დაკითხვის ფორმას რო უყურებ და კითხო, წავიკითხე, მე პროფესიონალი ვარ. ხო, მაგრამ საქართველოს თავრობა მიიღო გადაწყვეტილება და ხო შეიძლება გადაწყვეტილება თავრობას არ მიუღია. თავრობას არ მიუღია. სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. თუმცა ამის უკან თავრობა იდგა. არა, მივიდა. სწორედ მაგას გეუბნებით მე თქვენ. თავრობა ამაში ვერც ჩაერ ჩვენი თავრობას, ალბათ ძალიან გაუჭირდა. არ ვიცი, მე არ ვიცავ არავის, მაგრამ ეს იყო ისეთი აი ვერტიკალი, ძალიან ძლიერი ვერტიკალი იყო. რომ შეიძლებოდა რა ხო? აი მე მაგალითად მივაჩნია, მე უნდა დამეწყო ბრძოლა. მე რომ ენახა, მე აუცილებლად დავუწყე. მამა ილია, ობიექტურები რომ იყო ეკლესიასთან საკუთარი სასულიერო პირი ხომ უნდა დაეცო. იცით რა, მე მესმის, მაგრამ ეკლესიამ იცოდა საქმე. მე მაგალითად მეგონა რომ ის იყო ორგანიზატორი. ჩემმა მეგობრებმა გააკეთეს გადაცემები და მათ უსმენდი მე და ჯეროდა მე მათი, არ მინდა ახლა არც ახალი დასკვნები თქვა. გადაცემებიც იყო, მასალაც იყო. მე ვფიქრობდი რომ ორგანიზატორი იყო ეს კაცი ამანაური, ეხლა რომ წავიკითხე საქმე,
აბსოლუტურად ახლოს არ არის, თვითონ ჩვენებებითაც კი ახლოს არ არის არაფრით. თვითონ ეს ბიჭი, ეს მაშინდელი ბიჭი, ღვდელი თუ ვნება. ძალიან ნიჭიერი ადამიანი, კომპოზიტორი. ნიჭიერი, ხო, ყველაფერი ქონდა, მაგრამ აფრთხილებდა, არაო, რასაკეთებთ, ეს არ გააკეთოთ, ამ ბავშვებს ეუბნებოდა. რა უნდა ვქნათ, ეხლა არც ვიცი. ხო გეუბნებით, მე როგორც მოხალაკე, აი თქვენ როგორც გტკივათ. მე თქვენზე მეტად მტკივა, იმიტომ რომ მე დავიჯერე. დავიჯერე ის, რაც ინფორმაცია იყო. რომ წავიკითხე, აი ნამდვილად ის ახსოვს მას ჩვენ ღვთისმსახურს ბატონ მამა კონსტანტინეს ახსოვს. ძალიან შევწუხდი. ძალიან შევწუხდი. მე კი გქონდა საუბარი. ამით რა იცლება მამა ილია, ჩვენ შევწუხდით, ჩვენ ვნანობთ, ჩვენ განვიცდით ამას, მაგრამ ის ადამიანი არის დახვრეტილი და მისი არც ცხედარი ვიცით და არც არაფერი არ იცლება, არაფერი. ერთადერთი ის არის, რომ ადამიანებმა უნდა შეინანონ, ყველამ უნდა შეინანოს, ვინც ამაში შეცდომა დაუშვა. იქნებ სწორედ 90-იანი წლებიდან მოყოლილმა შეცდომებმა თუ ცოდვებმა მიგვიყანა იმ მდგომარეობამდე, რომ შეიძლება 80-იანი წლებიდან, შეიძლება 20-იანი წლებიდან, შეიძლება 18-ე საუკუნიდან, შეიძლება 15-ე საუკუნიდან. თუმცა 90-იანი წლებში ემატებოდა. ცხოვრება მის, ყოველთვის ემატება, ყოველთვის აღდება, ყოველთვის არის, ცხოვრება მოძრავია. ერთიც რა, ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ დავობთ. აუსტრიოთ უნდა ვიცოდეთ მოცემულობები, რა მოცემულობებში ვცხოვრობთ, იმიტომ რომ ჩვენ დავიბადეთ ამ სამყაროში, გამზადებულ სამყაროში დავიბადეთ. თქვენთვის არ შექმნილა სამყარო, არც იმისთვის, არც იმის, არც ჩემთვის. ამ სამყაროში უნდა ავარჩიოთ ჩვენ ჩვენი ადგილი. თუ სწორედ ვერ ავარჩიოთ, ვიბნევით და ვინგრევით. აქ არასწორად ავარჩიეთ ჩვენ ზოგიერთებმა ჩვენი ადგილი. შეცდომები დაუშვით. შეცდომებიც ახლა მე შეცდომა დანაშაულებრივი შეცდომა დაარქვით თუ გნებავთ. როგორც გნებავთ დაარქვით, მაგრამ დაუშვით ეს შეცდომები. ასე ხდება, ასე მოხდება, ალბათ კიდევ გაგრძელდება. თავი არის, რომ ჩვენ შევძლოთ შემოbrunება, მამაო, შემოbrunება და აი აქ უკან ხედვა, ხო გახსოვთ თქვენს, რას ეუბნება? ლოთი თავის ცოლს არ მიიხედო უკან, არ მიიხედო უკან. მიიხედა და მარილის სვეტად. მარილის სვეტად იქცა, ხო? მიიხედა ნიშნავს ცოდვებისგან მიბრუნებას. დიახ, ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ის ვიცოდეთ, რაც არის. დიახ. და ვეცადოთ არ გავიმეო. ვეცადოთ და გამოვიდეთ ამ ცოდვებიდან. ეს არის თავარია, მისასვლელ გზაზე ვიაროთ და რომ დავეცემით, არ გავაგრძელოთ დაცემული ყოფა, ავდგეთ. ეს არის თავი და ეს არის ჩვენი დახმარება ერთმანეთთან. ამაში დავეხმარეთ, ამას ჩვენ ვეღარ შევძლით ვერაფრით. ამიტომ ეს დარჩეს ჩვენთვის იმათ, რომ ეს აღარ განმეორდეს. საშინელებაა სხვათაშორის და ასეთი ფაქტები ყოფილა. ახლა მე ამ სფეროში ვიყავი, სხვა შეცდომებიც ყოფილა. სისხლის სამართლებრივი საქმეში გაუსამართლებიათ ადამიანი, მიუშიათ რაღაცა დამნაშავე, აღმოჩნდა სხვა იყო დამნაშავე. 5 წლის შემდეგ მოიხადა, მე ეს დამნაშავე გაასამართლეს. ისე რომ ეს ხდება ხოლმე. ამიტომ ამბობ, სხვათაშორის, აი ძალიან კარგია თუ ჩვენ მოქალაქეებს თხოვთ რომ წაიკითხოს, გადახედონ ძველ ლიტერატურას, ძალიან კარგი ეს აქვს მოქალაქე აქვს ჯონ ლოქს. გაკეთებული. რა არის ძირითადი კანონი სახელმწიფოს? მე-17 საუკუნის ბრიტანელი ის არის. რა აქვს ჩვენ სახე, რა არის მთავარი? მთავარი არის სიმშვიდე. სიმშვიდე როგორ შეიძლება სამართალმა? სამართალი როგორ შეიძლება? სამართალი არა იმით, რომ მაიზამაის ყველა დახვრიტო, არამედ აღნიშნო რა მოხდა და ობიექტური შეფასება მისცე მას. ამის შემდეგ დამშვიდდა და არ დაუწყო მას შურის ძიება. ეს უკვე ღმერთმა იცის, ღმერთს. ამასობაში თაობებია მოწდა მამა ილია. რა თქმა უნდა, ვიცვლები. 9 აპრილის ღამეს კი უამრავი ახალგაზრდა შეეწირა იდეას დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას და მაშინაც ალბათ ჩვენ შეცდომები დაუშვით და ბევრად უფრო მაშინ ბევრმა დაუშვით. მობიერი უნდა ყოფილიყო საქართველოს მთავრობა საკუთარი მოსახლეობის მიმართ. არ ვიცი იცით თუ არა თქვენ 9 აპრილის წინადღე ჩვენ ძალიან სერიოზული სხდომა ჩატარდა. როგორ გითხრათ, ახლა მე უხერხულებო, მაგრამ ვიტყვი, არ ჩამithლიან ცუდად ალბათ. პლენუმი იყო და თქვეს იქ, რომ ჩვენო უნდა ძალა გამოვიყენოთ. მაშინ მე კატეგორიული წინააღმდეგე გამოვედი. მხარი დამიჭირა სესილი გოგიბერიშვილმა, ბატონმა რესან კონცელიძემ და ჯასუხ ჩარგვიანმა. ბოლოს არ გამოვიდა ეს. უფრო მეცაც გეტყვით. ბოლოს კიდევ მივედით, ვისაუბრეთ ხელმძღვანელობასთან, რომ ჩავიდეთ და ვესაუბროთ ამ ხალხს, არ გამოგვივიდა ეს. ბოლოს მე იქ ვიყავი თელეგამე. თელეგამე მოედანზე ვიყავი. აი ბატონი მუხრან მაჭავარიანი რომ გამოდიოდა იქ ვიდეგით და მთელი ჯგუფი იყო. ბატონ ზვიაცაც შევხვდი იმ ღამეს, როდესაც ძალიან დაიძაბა მდგომარეობა.
ბევრ შეხვდე მაშინ იქ იმ საღამოს, მაგრამ ბატონმა ზვიადმა მაშინ მე მითხრა, რომ არაო, სანდრო, აღარ გამომივა, მე აღარ დამიჯერებს ეს ხალხი, უკვე აღარ დაიშლებო. რომანს ვთხოვეთ გვენცაძეს მაშინ, ბატონი რომანი მინისტრი იყო შინაგან საქმეთა. და როგორ ფიქრობთ, უნდა დაშლილიყვნენ მამა ილია? იცით რა, არც დაშლა, ის დაშლა არა, რაც უთხრა უწმინდესმა. უნდა ჩვენ უწმინდეს თხოვეთ მაშინ, ბავშვებით მოირბინა, აი ვერ წარმოიდგენ თქვენ როგორი იყო, მე რომ დაიძაბა ძალიან მდგომარეობა, ჩვენ ყავდა საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის სამართველოს უფროსი ღუდუშაური, სპორტსმენი იყო, ყოფილი სპორტსმენი, მოჭდა ვთხოვე მას, რომ უწმინდესთან იქნება წახვიდეთ. 15 წუთში ამოვიდა უწმინდესი. 15 წუთში ამოვიდა, დაიწყო შესანიშნავი სასწავლო, რომ გადავიდეთო შილებო აქეთო ქაშვეთში. ქაშვეთში და ვილოცოთო. უფრო კარგი რამ უნდა გაგვეკეთებია? უფრო კარგი ჯოქს რო დავარტყავდი ფარზე, ის იყო, მე არ ამგონია ის რომ ყოფილიყო, ნამდვილად ვერ მივიღებ მაგას ვერას დროს, ვერც ახლა. ლოცვის საკითხი სხვა იყო. თანაც ეს სწორედ იმას აქვს, კარგად გადაგებულია, კოოპერატორი იყო მაშინ. ჩემი მეგობარია, საერთოდ აქ იყო მე მგონი დღეს. ესე იგი, ისე მოხდა რომ თითქოს ხალხი წამოვიდა. წამოვიდა ხალხი, მაგრამ ერთმა ჩემმა საყვარელმა მეგობარმა დაატრიალა ყველაფერი უკან. ძალიან მიყვარს კარგი ახალგაზრდა, კარგი ბიჭიო თქო მაშინ მომდი, ახლა ძალიან მიყვარს კარგი კაცია. თუ არო არა, ჩვენ ამას არ გავაკეთებთ ჩვენ. ეს იმპულსი ერთგვარი და იმ ძალას ვერაფერი ვერ შეაჩერებ. და ამას ვერაფერი. არა, ამას რომ არ ეთქვა, სწორედ შემდგომი თვის. ამას რომ არ ეთქვა, ისე მართალი გითხრათ შესაძლებელია. თუმცა მე არ მიმაჩნია რომ ადამიანების ბედნიერება თუნდაც ერთი ადამიანის სისხლზე აეხოს. თუნდაც ეს ხო პირადი ბედნიერება არ არის მამაილე, ეს ქვეყნის მომავალზეა საუბარი. ქვეყნის მომავალი არ შეიძლება სისხლზე აეღოს. აი ესეც შეწირულია ის. თუმცა თავისუფლება ისე არ მოდის, თავისუფლება ლომთახვედრია. მე რო ლომებმა მოტესკი ხო იცი ტრასავს. ლომი მაშინ არის ლომი, როდესაც მას წამს და სიყვარულით ეგებება. სიყვარულით შეეწირა. ახალი თაობა მას იმ ღამეს. მერტმა კი ეს კი ამ აქ ლაპარაკი არა. შემდგომ ყველა მათგანი ერთგვარი წმინდანია. კი, რა თქმა უნდა, აქ იქ ვინც იყო, საერთოდ ვინც. ისინი გაუაზრებლად არიდგნენ იქ. სხვათაშორის ეს ისეთი საღამო იყო, ამ საღამოს და ამ შეხვედრის აი საქართველოსთვის როგორ გითხარით, გასაბრწყინებლად გამარჯვებისათვის გავწყინება იქნებოდა. იქნებოდა რომ ჩვენ ყველას კარგად გაგვეკეთები ეს. არ გვინდოდა ეს ძალა. ეს წავიდოდა, კარგად მიდიოდა ძალიან და შესაძლებელი იყო ამის გაკეთება. მაგრამ მოხდა ასე, რაც მოხდა ეს არის ჩვენი ბედი. და სხვათაშორის 9 აპრილი. 9 მარტი იყო მე-19 საუკუნეშიც, მე-11 საუკუნეში 9 მარტი იყო 56 წელსიც. 9 ძალიან საკრალურია ჩვენთვის. მამაილია, ამ ყველაფრის შემდეგ თქვენ ხართ ბერი და დღეს სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში და არა მხოლოდ იქ ემსახურებით უფალს და მსახურებით ადამიანებს უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გეძებთ, ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობთ და მოდიან და თქვენგან ნუგეშს იღებენ კიდეც. რა ხდება დღეს თქვენს ცნობიერში, შინაგან სამყაროში და რამდენად აცნობიერებთ იმ ყველაფერს, რაც წლების წინ დაგიგრობდათ როგორც საკუთარი ბიოგრაფია და დღეს საპირწონედ მას უპირისპირებთ ბერობას და რამდენად გამოგვადგება ჩვენ შემდგომ თაობას, ახალგაზრდა თაობას, იგივე სასულიერო დასში თქვენი გამოცდილება და რა მეტად უნდა გავითვალისწინოთ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. მადლობა ასეთი შეკითხვისთვის. მადლობა უფალს, რომ მე აქ მოვედი, ეკლესიაში მოვედი. უნდა გითხრათ, რომ დღეს რომ გადავხედავ ამ ჩემს ცხოვრებას, მე ვგრძნობ, რომ უფალი მიფარავდა ყოველთვის და მიცავდა. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ბავშვობიდან რომ მოვდივარ, ვგრძნობ რომ უფალი ყველგან ფარველობდა. ისიც კი მახსოვს, რაღაც ისთვის ვიბრძვი, რაღაცა მინდა გავაკეთო. არ გამოდის ცეცახმე, რაღაც სულ სხვა რამე გამოვიდა და ხედავ ის სხვა რამე უნდა ყოფილიყო, თორმე ეს რაღაც სისულელე იყო. გამიგეთ, ეს ისეთი ცხოვრება არის. უფალმა, უფალი ეტყობა მაინც ხედავს და იცავს ადამიანებს და მადლობა უფალს, რომ მე სვეტიცხოვლში მოვედი, არაფრით გამორჩეული კაცი, არაფრით ისეთი რომ აი რაღაც განსაკუთრებული, მაგრამ სვეტიცხოვლში მოვედი და ადამიანებს ვესაუბრები და ხანდახან ვასწავლი კიდეც რაღაცას. ეხლა თქვენ რა თქვენ ბრძანეთ, რა შეიძლება თქვენ უთხრათ ადამიანებს ჩვენი გამოცდილებიდან? გამოცდილებიდან სწავლება, რა თქმა უნდა, კარგია გადაცემადანებს, ვისაც შეუძლია მიიღოს ეს, მაგრამ მაინც როგორ არის, ყველა თაობას თავისი ცხოვრება აქვს. მე შემიძლია მხოლოდ თქვენ გითხრათ ჩემი მოსაზრება ეს როგორ იქნებოდა, მაგრამ
მე რომ გითხრათ რომ ესე უნდა გააკეთო ეს კარგი იქნება ესე დღეს მე მაგალითად ეხლა აი თქვენ ამბობდეთ 100-ია თუ 200-ია თუ რამდენი ისმეს ეს ჩემთვის სულ სხვა რაღაც ინსტიტუტია მე ვიცოდი რომ ტელევიზიაში გამოვდიოდი მთელი საქართველო მიყურებდა სადაც ტელევიზია იყო ეს ვიცოდი მე იმიტომ რომ მე ვიყავი უბრალოდ საღამოს ტელევიზორზე ისხდნენ და უყურებდნენ დრო იყო ისეთი რომ უნდა ეყურებიათ და უყურებდა რაღაცას ვიტყოდით გაკეთებოდა სხვა სახელმწიფო იყო სხვა დამოკიდებულება იყო ამიტომ კარგად აქვს იცით კარგი იგავია ეს ოფისიგავია თქვენ ძალიან კარგად იცით სახედრისის გამბუსტილის სახედრის ხო ის რომი აქვს ჯერ მარილიმი აქვს დატვირთულია საწყალი გაოფლილია და შევიდა მდინარეში წაუსდა ფეხი წაიქცა და ვერ დგება ცოტა დააყოლა და მე წამოდგა თავის ფლა წავიდა მეორედ ღრუბლით დატვირთეს და ღრუბლით რომ მოვიდა უკვე იფიქრა რომ ალბათ კი არ წავიქცევი თვითონ წაწვა იმაში ეგონა რომ შემსუბუქდებოდა და გამოსტილებამ დაახრჩო ვირი სახედარი ბოდიც ვიხდი ისე რომ გამოსტილება კარგია მაგრამ გამოსტილებას უნდა ცოდნა აუცილებლად და გადაცემა მე მაგალითად მიმაჩნია ერთადერთი საკითხი ეს მე თქვენი რა მომწონს მამაო რომ არ რეაგირებთ ის რაც არ უნდა მიიღოთ უნდა გაატაროთ არ არის ყველაფერი მისაღები დიდი მადლობა რაც არ უნდა იყოს ვინც არ უნდა იყოს როგორც არ უნდა გატკინო ეს ძალიან დიდი სიძლიერეა მეორე როგორმე უნდა გავთავისუფლდეთ როგორმე უნდა გავთავისუფლდეთ შურისაგან ნამდვილად უნდა ვეცადოთ როგორმე უნდა გავთავისუფლდეთ ბოღმისაგან და დავიჯეროთ რომ მაინც სიყვარული არის ადამიანების ურთიერთობების საფუძველი და ეს არის ჩვენი გზა და საქართველო უნდა გითხრათ საბოლოო ჯამში ყველა ეტაპზე სწორედ აი ამან გააძლიერა და გამოიყვანა ასპარეზი. მამელია თქვენ დასაწყის შეახსენეთ თქვენი ეკლესიაში უბრალოდ მონასტერში მოსვლა დაკავშირებული იყო მეუღლის გარდაცვალებასთან. ლეგენდის თანახმად სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარი სიყვარულისთვის ააშენეს. და ამ ლეგენდას ეყრდნობა კონსტანტე გამსახურდიას დიდოსტატის მარჯვენა და სწორედ კონსტანტინემ სიყვარულს აუგო სვეტიცხოველი და შორენათო სვეტიცხოველიო. თქვენს თქვენი მეუღლის სიყვარულმა მოგიყვანა ტაძარში, ასეც შეიძლება ვთქვათ და თქვენ სწორედ თქვენი მეუღლის სიყვარულის გამო აღიკვეცეთ ბერად და სიყვარულით ემსახურებით უფალს. სვეტიცხოველი თქვენთვის როგორც ნებისმიერი ქართველისთვის არის სარწმუნოების და ეროვნულობის სიმბოლო. მაგრამ თქვენთვის როდესაც აი ეხებით და იქ ცხოვრობთ კიდეც, ხო? ყოველდღიური შეხება გაქვთ. კიდევ რასთან ასოცირდება და კიდევ რა გრძნობებს აღგიძრავთ საკუთარ თავში? ესე გულიკოს ერთი ლექსი მთავრდება ასეთი სიტყვებით. სვეტიცხოველზე აქვს ლექსი. და ეს მინდოდა რომ ვთქვა მართა მარიამი და ის ბოლოს ამბობს რომ თუმცა მიწაზე ქვა ბევრი ეყარა, ერთი ქვით ააგო ვინც სვეტიცხოველი. ეს არის საოცრად კარგი ლექსია და კარგად დაჭერილი სიმბოლოებია ამ ლექსში. სვეტიცხოველი არის ჩემთვის და ჩემი თაობისათვის ალბათ მარტო ჩემ თავს ვერ ვიტყვი ჩემი მეგობრებისათვის ჩემი ახლობლებისათვის ჩემი თანაკლასელებისთვისაც კი ვენაცვალე მათ ეხლა ვინც მისმენს ჩემი მოხუცი მეგობრები მინდა მათაც გადავცე და ჩემი თაობის ხალხს ჩვენთვის ეს იყო სვეტიცხოველი არ არსებობდა ეს უდიდესი სალოცავი არ ვლოცულობდით მაგრამ სალოცავი იყო ჩვენთვის სვეტიცხოველი ჯვარი ზედაზენი აი ხოთი ისე ვიცოდით ისტორიულად, მაგრამ არა, ისტორიას კი გვასწავლიდნენ ხოთისაც, იმიტომ დიდი სამონები დამოვედი იმ ხოთში და ვიგოცეთ. სვეტიცხოველი უნდა იყოს ყველასათვის ძალიან დიდი სიმბოლო, სიყვარულის სიმბოლო. სვეტიცხოველიდან უნდა მოდიოდეს ყოველთვის, აი სწორედ ის მოწოდებები, ახლა თქვენ რაც გააკეთეთ, თქვენ სვეტიცხოველიდან მოსული კაცი ხართ, აკა სვეტიცხოველის დეკანოზი ხართ და თქვენ მოუწოდებთ ადამიანებს სიყვარულისაგან ღმერთმა მოგცეთ ეს ძალა, ენერგია და გაგემარჯვებიოთ. ეს ტყუილი მოწოდებათ არ ჩათვალოს არავინ. და სიყვარული მხოლოდ ის არ არის მე მიყვარხარ გითხრა. აი მიყვარხარ შენ. სიყვარული საქმეა. სიყვარულის უნდა იცოდე რომ თანაც რა არის სიყვარული. მე მიყვარხარ შენ, მე ღმერთზე ვსაუბრო. დიახ. ღმერთი სიყვარულია ღმერთი. აი ეხიდან გამომდინარე მე ფიქრობ რომ რას თქვენ თქვენ სიტუაციას სვეტიცხოველთან დაკავშირებით, ერთ რამეს ფიქრობ ხოლმე. სახალხო შეგვიძლია ვთქვა, სხვა ჯერც არ მეშინია. რომ წავალ იმ ქვეყნად ვეძებ კუთხეს, სადა იქნება სადა რომელიმე კუთხე ვნახოთ, ხო?
ჯორჯიან ტაიმსის ეთერის მეშვეობით მამა ილია კავსაძემ საქართველოს ანდერძი დაუტოვა, რომ ის აუცილებლად სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის ეზოში დაიკრძალოს 100 წლის შემდეგ. მამა ილია, ძალიან დიდი მადლობა თქვენთან საუბარზე. ყოველთვის მსიამოვნებს. ტაძრის გუმბათ ქვეშ, ტაძრის ეზოში და განსაკუთრებით საინტერესო იყო სტუდიაში. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო. ჩვენი დრო ამოიწურა მომავალ ხუთშაბათამდე. მადლობთ. ფიქრი მართავს ადამიანს. მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზრუნო იმისთვის, რომ იარსებო. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.